მოგესალმებით მეგობრებო, დაგებუნათ გიორგი ძამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ მეგობრებო CG და გიოს Minecraft-ში. დღესაც არ ყავს CG მეგობრებო, ცოტა ხანი ვერა ვთქო, წინა ვიდეოში და ახალი რა მოკლედ რაღა დეკორაციები დავაყენეთ სახლში, დავაყენე უფრო სწორედ CG სანამ და დავახვედრე ბევრ რაღაცას და კიდე მეგობრებო გავაკეთე მოკლედ ვიყიდე სადღაც იარაღები და დაგვემატა მოკლედ იარაღები CG და გიოში. ეხა წავალ მოკლედ. ხო რა. მირეკავენ მოიც რა. ბაზარში უნდა წასულიყო, მირეკავენ. ალო? გისმენთ? ალო? ალო ძმა. რომელი ხარ ჩემი ძმა იწუთე? რომელი ვარ ბიჭო და? აი ხო იცი ბარი რო იყო ბიჭო ჩემმა მეგობარმა რო დაგიბარა და რო ჩაცხრილე ჯინ და სიჯი ძმაო. ხო მერე? მანდ ამო ერთი წუთი რაღაც საფაზრო მაგ შენთან ძმა. გაიგე? აი ამოვალ ძმაო. შო გამიცი მოკლედ კორეელებთან აღარ წავალ მეთქი მე და სიჯი წავალთ მერე ხო არა დიდ ბანდას მე და სიჯი გავანადგურებთ მაგრამ პროსტა ეხლა დამირეკეს და აი მეგობრებო დაგვემატა მოკლედ იარაღები და აწი იქნება მაგარი რადგან იარაღები დაგვემატა აი კარადაში დავდით ჩემი იარაღი შემთხვევით აი მოკლედ წავედით აბა რა უნდა ჯერ იარაღის გარეშე მივალ მოდი ვას წვს ბიჭო ჩეკა ქოხილია. აქა ხო ამბაშა სხვა სად. ეწუთი. ო, ჩეკა ქოხილია ჩემი შევედი. კარგი. აბა ზდაროვა ბიჭო. ო, რო იყო რა ყველა მიშა მოიღეთ. ხო რავი, მაინც არ კინთუბი ძმა. რომელიმე საუბრება ერთი რომელმა დამირეკა. შუაში ბიჭო ვერ მხედავ, ვინც მოკალი მაგის ძმა ვარ და მე და ჩემი ბოსი გაგანადგურებთ, რიკო ბიჭო და მე. ვერაფერსაც ვერ მიწევთ, გაიგე? ჩემი ძმა, ბოსნუთლეკინე ბიჭო თორე ცოცხალს არ გაგეშვებთ. ხო, ვის არ გაუშვებთ ბიჭო, აქეთ იმას ვიზავ არა მეგობრებო, აქეთ არ გაუშვებთ ცოცხალს. მოკლედ ბევრი ლაპარაკის გარეშე ბიჭო, ან ბოდიში მოიხადე და მაყუთი და დავაი აქედან, ანუ ხო მოკლედ რა და ან კიდე დაგცხრილოთ, გაიგე ბიჭო. მოიცა, რა თქო, გაიმეორე ერთი, ვერაფერი ვერ გავიგე. ბიჭო შენ ხარ გესმის თუ რა გინდა ვერ გავიგე. ნუ მიძაბავ რა ერთი მითხარი რა თავი და ვერაფერიც ვერ გავიგე. მაშინ არაფერს არ ვიზავ. ანუ ან ბოდიში მოიხადე ბიჭო რიკოსთან და ჩემთან და ფული მოიტანე, და დავაი აქედან, ან ისკენი რა ქვია, ჩაგცხრილოთ აქვე. მომისმინე ერთი, არც წავალ აქედან, არც ბოდიში არ მოვიხდი, არც ფულს არ მოვიტან და შენაშენ ხალხიანად დავაიხარ აქედან და გადავგავთ იცოდეთ მე და სიჯი. დაბრუნდებო ჩემი მაგარი ისა რა ქვია ბლეკმა მაგარი რა ანუ ჩემი მეგობარი და მაგასაც ნახავთ გაიგე ბიჭო მე და სიჯი არასოდეს არ დავნებდებით და არასოდეს არავის არ იმას ვიზავთ რა ქვია დავნებდებით ხო მე და სიჯი ბიჭო არასდროს არ დავნებდებით გაიგეთ ეგ იცოდით ეგ ვიცოდე კი არა გიო რა შარში ყობ თავშვილო რა შარში შენი შვილო ტყეში დარბის ბიჭო გაიგე დავაი აქეია ეხა წავედი გაიგე ბიჭო რამე ნიტო არ იყო თორე ამ იარაღს ხო ხედავთ აი ამ იარაღს ხო ხედავთ ბიჭო მაგ იარაღით მაშინე ბიჭო ხო ამით გაშინე აუ უბრალოდ ამას ეხა მოუკითხავ ბებიას ბიჭო რა თქვი ბიჭო ბებიას მომიკითხო კი არა ბაბუა მოგიკითხო თქვენი მოდით ბიჭო ვახ აა დამჭრა ის უფროს მოკლე ბიჭო. აი ბიჭო, მოდი აქ. ვახ, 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 ნაჯახი მისრულა, ჩემი კაი. ბიჭო. ვა, ვერ ხდები. მალე, მალე. მოდი ბიჭო. ადგა ეს. მოდი აქ. ოხ! დაიბრიდე შენი. ოხ! მოკვდი. ჩემი კაია. აუ, დამჭრეს ჩემი მაგარი გამარტყესაუ. კი მოვკალი და დავიჭერი, მაგარი მოასწრო დარტყმა. აუ, იტყვიებიც აღარ დამჩა. მე კიდე ვიყიდი იარაღს. აუ, რა მაგრამ ტკივა. აა, გადავცხადე რაც თავარია ესე. აჩ. ვაიმე, წავედი დროზე, აუ. ყველა გადავცხრილე, ყველა მოვკანი, არც ერთის კვალი აღარ დარჩა, მე ჩავცხრილე ადგილზე. რამე. სახლში შევალე ხა. ბევრი იარაღი დაგჭირდება, იმიტომ რომ ტყვიები ძალიან ცოტა გავს. ეგ არის მოკლედ, რაც თავარი ეგენც მოვიშორე. დარჩა ეხა კორეელების დიდი ვახ, ვახ, ვისვოლე შემთხვევით გამივარდა. დარჩა მხოლოდ კორეელების დიდი არმია ეხა რა. მათ დიდ არმიასაც მოკლავთ მედასეჯიდან, რიკოსაც გავაგორებთ და მორჩება, კაი დავიძინებ. აუ, თავი. კაცი. აი, წავედი რა ქალაქში, მოკლედ რამე. გავისეინებ, იქნებ რიკოც ვნახო და სანამ ხალხს დაგვახვედრებს გავაკორო აი ამ იარაღებით. იარაღი ხო არ მეჭიროს, მაგრამ თუ კაი არა, პოლიციამ არ დამინახოს მერე დამიჭერო. აუ, აქეთ გავისეინებ აბა. ой, ვიღაც მიგიკავს. რიკო? ალო, რიკო ხარ ხო? ო, მე ვარ ბიჭო და მომისმინე, მიკაი, როდის აპირებ მოსვლას ბიჭო, რო გოგონოთკუროთ ვიქმობა სამუდამოდ. ჯერ არა, მე და სიჯი გავემზადებით რაღაც და ამოვალთ და გნახავთ და გაგაგორებთ. იცოდე რომ ვერაფერს ვერ გამაგორებთ ბიჭო და მეორე იცოდე რომ მოკლედ მალე ამოწი, გაიგე ბიჭო. კარგი. ეს არის ბიჭო ერთი წუთი. დავიმალო. ეს არის კორეელების ბაზა ბიჭო, აქეთ გამოვედი და მოიცა რამე ხო არ მეშლება ერთ წუთი. იარაღი დავიკავოთ მაინც. ოკეი, კორეელებს ვერ ხედავთ მეგობრებო? ხო ხედავთ. მოდი ეხლავე ხო არ დავუშვა აქედანვე ჩავცხრილო და მე გამოვაძნენ და იქნებ თუ კაი არა. სიჯის ველოდები, როცა სიჯი დაბრუნდება ჩვენთან, მოუყვები ამბებს და სიჯისთან ერთად გადავცხრილო. სიჯი ამ ვიდეოს თუ უყურებ, მალე დაბრუნდი და აი გადავცხრილო მთელი კორეა სიჯი მოკლედ. გადავცხრილო მთელი კორეა მოკლედ და აი აქ არიან, მოიცა? ერთ ჩუმად შევიპარები. მოიცა ერთ წუთი. იქით იყურებიან კიდევ კაი მალე. და უფროსო ჩემი მოკლედ ვიცი როდის მოვლენ ძმაო უფროსო, აი ძმაო უფროსო. ბიჭო, რამნაირად ლაპარაკობ რა. ბიჭო, ახლა დაწყდოდი ცემი კაი, გაიგე? მოვლენ მალე და გავაგოროთ. უფროსო, აქ არის გოდი. რო? არა, არ ვარ. მოგეჩვენა დებილო ვინ არის აბა? ვაიმე კიდევ აი ჩემი კაი გამოვიქეცი. ვაიმე კიდევ კაი მოგონი ერთმა დამინახა, კაი წავიდეთ, მოდი წავიდეთ. ერთი ისეთი დაუტოვოთ და წავიდეთ. კაი, სულ ეს იყო მეგობრებო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და ველოდებით სიჯის მეგობრებო და რომ მოვალთ კორეელებს პა ეგრევე მოკლოთ ყველა კორეელს. ეს რა არის ძმა, ვა. კაი, წავედი. ნახვამდის. დალაიქე და გამოიწერე დარხი.